ჩვენ საუბრობდით ლიზინგის ხელშეკრულებაზე და ლექციის წინა ნაწილში ვისაუბრეთ ლიზინგის ხელშეკრულების სამართლებრივ ბუნებაზე, მის ნორმატიული რეგულირების თავისებურებებზე, მიმოვიხილეთ რამოდენიმე სქემა, რომელიც სქემითაც მუშაობენ საქართველოში და არა მარტო საქართველოში სალიზინგო კომპანიები და შევეხეთ იმ არსობრივ საკითხებს, რომლებიც აუცილებელია ვიცოდეთ იმისათვის, რომ გავიგოთ სალიზინგო ხელშეკრულებასთან, ასე ვთქვათ, მოქმედი სხვა რა ტიპის ხელშეკრულებები უნდა იყოს დადებული და თითოეული მხარე რა კონკრეტულ უფლებებს და უფლებებს, ასე ვთქვათ, ღებულობს ამ ხელშეკრულებებს და კი რა ვალდებულებებს ისრულობს. ჩვენ საუბრობდით ლიზინგის ხელშეკრულების სახეებზე და მე გითხარით, რომ ლექციის ამ ნაწილში ვისაუბრებდით რამოდენიმე იმ ტერმინის შესახებ, რომელი ტერმინებიც გამოიყენება ლიზინგის ხელშეკრულებაში. მოდით გადავიდეთ რამოდენიმე ტერმინზე, რომლებიც აუცილებელი არის ვიცოდეთ მათი შინაარსობრივი დატვირთვა და ასევე თუ როგორ უნდა იყოს გამოყენებული ლიზინგის ხელშეკრულებაში. თვით ლიზინგი კარგი იქნება, თუ ხელშეკრულებაში იქნება განმარტებული, მიუხედავად იმისა, რომ მოქმედი სამოქალაქო კანონმდებლობა ამას განმარტავს და ლიზინგში იგულისხმება, ასე ვთქვათ, ლიზინგის საგნის გამცემის მიერ. ჩვენ უკვე ჩამოყალიბდით, რომ ლიზინგის ხელშეკრულება იდება ორ ხარეს შორის ძირითადად და ეს არის ტერმინოლოგიურად ლიზინგის გამცემი და ლიზინგის მიმღები. შეგვიძლიათ შემდგომში ბუნებრივად მოიხსენიოთ ისინი როგორც გამცემი ან გამცემი და მიმღები, ხო? ნუ იმისათვის, რომ ორი სიტყვა ყოველთვის ერთად არ გამოიყენოთ ხოლმე. ლიზინგი, განმეორდეთ, ესე იგი ლიზინგის საგნის გამცემის მიერ ნასყიდობის ხელშეკრულების საფუძველზე ლიზინგის საგნის მესაკუთრესაგან ამ წარმოებლისაგან ლიზინგის საგნის შეძენა ან მისი დამზადება ლიზინგის საგნის მიმღებისათვის, ანუ შემდგომში ვთქვათ მიმღები როგორც გითხარით, დროებით ფასია სარგებლობაში გადაცემის მიზნით მისი გამოსყიდვის უფლებით ან ვალდებულებით. როგორც ხედავთ, ასე ვთქვათ, ლიზინგის ხელშეკრულების თანხლები ხელშეკრულება უკვე არის ნასყიდობის ხელშეკრულება. ანუ აუცილებელი არის, რომ ლიზინგის გამცემა დადოს ნასყიდობის ხელშეკრულება მწარმოებელთან. გარდა, როგორც გითხარით, შემთხვევისა, როდესაც ლიზინგის გამცემი წარმოადგენს ლიზინგის საგნის მწარმოებელს, ხო? ლიზინგის საგანი თავის მხრივ არის ამორტიზაციას დაქვემდებარებული ნებისმიერი სახის ქონება. ამორტიზაციას დაქვემდებარებული რატომ? იმიტომ რომ აუცილებელი არის ლიზინგის საგნის გარკვეული ღირებულება, ну, ბუნებრივია მისი სარგებლობის დროის, ანუ ვადიდან გამომდინარე, ცირდებოდეს იმისათვის, რომ შესაძლებელი იყოს შეღავათიანად, ასე ვთქვათ, საშეღავათო რეჟიმში ლიზინგის მიმღებისათვის ამ საგნის შემდგომ შეძენა. ხო, ანუ შეძენაში გულისხმობ შესყიდვას, რომელი შესყიდვაც იქნება ის კონკრეტული თანხა, რომელ თანხაზეც შეთანხმდნენ ლიზინგის გამცემი და ლიზინგის მიმღები ლიზინგის ხელშეკრულებით. მნიშვნელოვანია რამოდენიმე, ასე ვთქვათ, სხვა ტერმინი, რომ ვიცოდეთ. ასე მაგალითად, ლიზინგის საგნის საწყისი ღირებულება არის ლიზინგის საგნის ღირებულება მისი გადაცემის მომენტისათვის. ლიზინგის ხელშეკრულების მთლიანი ფასი მოიცავს, ანუ შინაარს, რომ ეს არის ლიზინგის საზღაურის მთლიანი თანხა. ლიზინგის საზღაური რას ნიშნავს თავის მხრივ? ეს არის ლიზინგის მიმღების მიერ გამცემისათვის, ანუ ლიზინგის გამცემისათვის პერიოდულად გადასახდელი ლიზინგის ხელშეკრულების განსაზღვრული თანხა. ან ამ თანხის ღირებულების პროდუქცია, ხო? ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც არის კომპენსაციური ლიზინგი, ამაზე ვისაუბრეთ წინა ნაწილში ჩვენი ლექციის. რომლის გადახდით ან მიწოდებით, იმ შემთხვევაში თუ ეს არის პროდუქცია, მიმღები, მე არ განმეორდები ხოლმე, რომ მიმღებს, როდესაც ვამბობ იგულისხმება ლიზინგის მიმღები, ლიზინგის საგნის მიმღები და როდესაც ვამბობ გამცემი, იგულისხმება ლიზინგის საგნის გამცემი, ანუ სალიზინგო კომპანია. მიმღები, ასე ვთქვათ, გამცემს თანდათანობით უნაზღაურებს ლიზინგის საგნის საწყის ღირებულებას და ლიზინგის საგნის ნარჩენ, ანუ ნარჩენი ღირებულების გამოკლებით, ხო? და ლიზინგის სარგებელს. ესე იგი, როგორც ჩვენ ხედავთ, არის ლიზინგის საგნის საწყის ღირებულება, არის, ასე ვთქვათ, ლიზინგის ნარჩენი ღირებულება და ბუნებრივია არის ლიზინგის სარგებელი. ლიზინგის სარგებელი ხშირად
არის თანხა, რომელიც თანხაც არის გარკვეული პერიოდულობით გადასახდელი და ეს პერიოდულობა ასევე მხარეთა შეთანხმებაზე არის დამოკიდებული. შესაძლებელი არის იყოს, ასე ვთქვათ, შეღავათიანი პერიოდი, შეღავათიანი პერიოდი ასევე ტერმინი არის. ეს არის ლიზინგის საწყისი პერიოდი, რომლის განმავლობაშიც ლიზინგის მიმღები არიხდის ლიზინგის საზღაურს და იმ მაგალითის შემთხვევაში, როდესაც პირს უნდა გარკვეული პოლიგრაფიული მომსახურების გასაწევა დაიარსებინა სტამბა, შესაძლებელია თქვა შეღავათიანი პერიოდი იყოს 6 თვე, იმისათვის, ну, პირობითად 6 თვე, რა თქმა უნდა, იმისათვის, რომ სტამბა გარკვეულწილად გაძლიერდეს, შეიძინოს, რა თქმა უნდა, კლიენტები, საკუთრივ თვითონ ყავდეს კლიენტები და მისი, ასე ვთქვათ, ბიზნესი დავარქოთ ამას, რომ ფეხზე დადგეს. ბუნებრივია, როგორც ლიზინგის მიმღების ინტერესი არის ბიზნესის ფეხზე დაყენება, ასევე ლიზინგის გამცემის ინტერესი არის, რომ ლიზინგის მიმღების ბიზნესი დადგეს დროულად, ასე ვთქვათ, ფეხზე და გამართოს წელში, იმისათვის, რომ თავის მხრივ ლიზინგის მიმღებს არ გაუჭირდეს ლიზინგის სარგებლის გადახდა ლიზინგის გამცემისათვის. ხო, ეს არის ისეთი ხელშეკრულება, რომ ხელშეკრულების მხარეების, ანუ ყველა მხარის ინტერესი არის, რომ საერთო ჯამში საქმე გამოვიდეს. არის ტერმინოლოგიურად მნიშვნელოვანი ტერმინი, როგორიც არის ქველიზინგი. ეს არის მიმღების მიერ მესამე პირისათვის ლიზინგის საგნით სარგებლობის უფლების გადაცემა ლიზინგის ხელშეკრულების საფუძველზე. და ნუ აუცილებელი არის აქ აღნიშნოს, რომ არის გარკვეული თანხმობები საჭირო და ამ თანხმობებზე ვისაუბრებთ ბუნებრივია მოგვიანებით. ლიზინგის საგნის გამყიდველი, ეს ის ტერმინი არის. ეს არის ლიზინგის საგნის მესაკუთრე ან წარმოებელი ფიზიკური ან თქვათ იურიდიული პირი, რომელიც ლიზინგის საგანს ნასხედობის ხელშეკრულების საფუძველზე გადაცემს, გამცემს ან მიმღებს. იმიტომ რომ შეიძლება იყოს შემთხვევა, თქვათ, ლიზინგის ხელშეკრულებაში მხარემ განსაზღვრა, რომ ლიზინგის გამცემი მართალია ყიდულობს ნასხედობის ხელშეკრულების ძალით ლიზინგის საგანს, მაგრამ გამყიდველს ქონდეს ვალდებულება ან თვითონ მიაწოდოს ლიზინგის ხელშეკრულების საგანი ლიზინგის მიმღებს ან დადოს გადაზიდვის ხელშეკრულება, რომელიც გადაზიდვის ხელშეკრულებითაც დაავალდებულოს გადამზიდველი, რომ ნასხედობის ხელშეკრულების საგანი, ანუ იგივე თქვა ლიზინგის ხელშეკრულების საგანი მიაწოდოს ლიზინგის მიმღებს იმ თქვა მისამართზე, რომელიც ლიზინგის ხელშეკრულებით არის დათქმული ლიზინგის მიმღებსა და ლიზინგის გამცემის მიერ. ლიზინგის ხელშეკრულებით ლიზინგის მიმღებს შეიძლება დაეკისროს ვალდებულება ან მიენიჭოს უფლება, ასე ვთქვათ, ხელშეკრულების გასვლის შემდეგ, ან ვადის გასვლის შემდეგ იყიდოს ლიზინგის საგანი. ან დაიქირაოს, ანუ იგულისხმება, ვთქვათ, იგი, ან ვთქვათ, იჯარით აიღოს, ხო? თუკი ხელშეკრულების ვადის, ასე ვთქვათ, გასვლის უბრალოდ ხელშეკრულება საგნის სრული ამორტიზაციით არ მთავრდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ამორტიზირება გულისხმობს, ვთქვათ, მისი ფასის შემცირებას ბუნებრივია და როდესაც ასევე საუბრობთ, რომ ლიზინგის ხელშეკრულება არის გრძელვადიანი საიჯარო ურთიერთობა, შესაძლებელია თუ ვთქვათ, ლიზინგის ხელშეკრულება დადებული არის 10 წლის ვადით, რეალურად 10 წელი იყოს ის ვადა, რა დროსაც ლიზინგის ხელშეკრულების საგანი სრულად იქნება ამორტიზირებული. რაც თავის მხრივ იმას გულისხმობს, რომ უკვე ვთქვათ, ნამდვილი თანხის, ანუ შესაძლებელი თანხის შეიძლება ვთქვათ, გადახდის ვალდებულება არ წარმოეშობოდეს ლიზინგის მიმღებს და პირდაპირ ლიზინგის საგანი გადადიოდეს ლიზინგის მიმღების საკუთრებაში, ხო? ლიზინგის ხელშეკრულებასთან მიმართებაში უნდა ვიცოდეთ გარკვეული ნორმატიული რეგულირება. გადავიდეთ სხვა სლაიდზე. უკაცრავად. რომელიც მოცემული არის სამოქალაქო კანონმდებლობაში და გულისხმობს შემდეგს რომ ლიზინგის ხელშეკრულება იდება წერილობით. ანუ როგორც ხედავთ, ლიზინგის ხელშეკრულების მინიმალური, ასე ვთქვათ, მოთხონა მის ფორმასთან მიმართებაში არის ლიტერალური ფორმით დადებული გარიგება, ხო? ლიზინგის ხელშეკრულება უნდა შეიცავდეს. ანუ როგორც ხედავთ, ეს არის კანონმდებლის მოთხოვნა, რაც გულისხმობს, რომ ამ მონაცემების, ანუ ამ ინფორმაციის არ არსებობის შემთხვევაში შეიძლება დადგეს ხელშეკრულების ბათილობის საკითხი, ხო? უნდა შეიცავდეს ლიზინგის მთლიან ფასს, სალიზინგო საზღაურის თანხასა და მისი გადახდის ვადებს, ანუ თუ რა ვადებში, რა პერიოდულობით
და კონკრეტულად რა პერიოდის განმავლობაში უნდა იქნეს გადახდილი სალიზინგო საზღაური, საბოლოო გადახდის თანხას, ხოლო ხელშეკრულების შესრულებისას მისი გამოთვლის, ასე ვთქვათ, წეს. ლიზინგის გამცემს მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ შეუძლია ლიზინგის ხელშეკრულება რეგისტრაციაში გაატაროს შესაბამის საჯარო რეესტრში, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ლიზინგის ხელშეკრულება არ არის რეგისტრირებული შესაბამის საჯარო რეესტრში, ეს გარემოება უნდა შევჯერდეთ ამ ეტაპისთვის მოქმედი სამოქალაქო კანონმდებლობის მიხედვით, არ წარმოადგენს ხელშეკრულების ბათილობის საფუძველს. ლიზინგის საგანი, როგორც თქვით და განმეორდეთ ახლაც, ცალკე უფლების ობიექტი არის და მიუხედავად იმისა, თუ როგორ იქნება დაკავშირებული, იგი თქვა, სხვა უძრავ ან მოძრავ ნივთთან, გამცემის საკუთრების უფლება ლიზინგის საგანზე ძალაში რჩება ლიზინგის ხელშეკრულების შესაბამისად მიმღების საკუთრებაში ლიზინგის საგნის გადასვლის მომენტამდე, ანუ მანამ სანამ გადავა ლიზინგის მიმღების საკუთრებაში, ყოველთვის არის ლიზინგის გამცემის საკუთრებაში. მნიშვნელოვანია ასევე, რომ ლიზინგის ხელშეკრულებით მხარეები შეთანხმდნენ ლიზინგის ხელშეკრულების ლიზინგის საგნის დაზღვევის საკითხზე. ამ ბუნებრივი არის, ლიზინგის გამცემის ინტერესი არის, რომ ასე ვთქვათ, პირდაპირ ინტერესი არის, რომ დაზღვეული იყოს ლიზინგის საგანი, მაგრამ აუცილებელია, რომ დაზღვევის ხელშეკრულებაში განსაზღვრული, ანუ ბენეფიციარი, ანუ სადაზღვევო შემთხვევის დადგომის დროს თანხის მიმღები იყოს ბუნებრივი ლიზინგის გამცემი და არა ლიზინგის მიმღები პირი, ხო? ანუ ამავდროულად შეიძლება, რომ უკაცრავად შეიძლება ლიზინგის გამცემა ხელშეკრულებითვე დაავალდებულოს ლიზინგის მიმღები, რომ მან წარმოადგინოს სადაზღვევო პოლისი, სადაც ანუ მანამ სანამ მოხდება ლიზინგის საგნის გადაცემა სარგებლობაში, სადაც სადაზღვევო თანხის მიმღებად იქნება, ასე ვთქვათ, იქნება მიცემული ლიზინგის გამცემი, ხო? ანუ სხვა შემთხვევაში შეიძლება ლიზინგის მიმღების ინტერესი იყოს თვითონ განადგუროს ლიზინგის საგანი და შემდგომ მიიღოს სადაზღვევო პოლისით განსაზღვრული, ასე ვთქვათ, თანხა, ხო? ვისაუბროთ რამოდენიმე უფლება მოვალეობაზე, რომელიც განისაზღვრება ლიზინგის, რომელიც შეიძლება განსაზღვრონ მხარემ ლიზინგის ხელშეკრულებით, ხო? დასაწყისთვის ვისაუბროთ ლიზინგის გამცემის უფლება მოვალეობებზე და შემდეგ გადავიდეთ ლიზინგის მიმღების უფლება მოვალეობების აღწერაზე. გამცემს შეუძლია ლიზინგის ხელშეკრულებიდან გამომდინარე თავისი უფლებები ან მათი ნაწილი გადასცეს მესამე პირს. ამასთან, ამ უფლების გადაცემა არათავისუფლებს გამცემს ლიზინგის ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებებისგან და არ ცვლის ლიზინგის ხელშეკრულების არს. მიმღების მიერ ლიზინგის ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევაში გამცემს უფლება აქვს ბუნებრივად მოშალოს ლიზინგის ხელშეკრულება. Ну, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ვალდებულება, რომ თქვა შეიძინოს გამცემა ლიზინგის საგანი და გადასცეს ლიზინგის მიმღებს ლიზინგის საგანი, ხო? ლიზინგის ხელშეკრულების მოშლამდე გამცემი ვალდებული არის თავის მიერ ხელმოწერილი წერილობითი შეტყობინება ლიზინგის ხელშეკრულების მოშლის შესახებ გაუგზავნოს მიმღებს ლიზინგის ხელშეკრულებაში მითითებულ მისამართზე, ხოლო ასე ვთქვათ, მისი არარსებულ შემთხვევაში მიმღების ბოლო ცნობილ, ასე ვთქვათ, მისამართზე. ამ შეტყობინებაში აღნიშნული უნდა იყოს ის ვალდებულება, რომ შეუსრულებლობის გამოც გამცემი აპირებს ლიზინგის ხელშეკრულების მოშლას და ვადა, რომელიც მიმღებს ეძლევალდებულების შესასრულებლად, უნდა იყოს აუცილებლად მითითებული და აქვე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს ვადა არ შეიძლება იყოს 15 დღეზე, ანუ იგულისხმება კალენდარული დღე ნაკლები. თუ ვალდებულება შესრულდება გამცემის მიერ განსაზღვრულ დროში, ლიზინგის ხელშეკრულება ბუნებრივი არ მოიშლება. გამცემს უფლება აქვს არ განუსაზროს მიმღებს ის ვადა, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრეთ, თუ აშკარა არის, რომ მიმღებს არ შეუძლია ვალდებულების შესრულება, ლიზინგის საგანს მნიშვნელოვნად დაზიანების საფრთხე ემუქრება, ან ლიზინგის საგნის ადგილსამყოფელი შეიძლება შეიცვალოს გამცემის ნებართვის გარეშე. გამცემს აქვს, რა თქმა უნდა, ლიზინგის ხელშეკრულების მოშლისთანავე უფლება, რომ დაიბრუნოს ლიზინგის საგანი.
ლიზინგის გამცემი ხელშეკრულების წესების მიხედვით პასუხს აგებს ლიზინგის მიმღების წინაშე ქონების მიწოდების ვადის გადაცილების ან მიუწოდებლობისათვის, ხო? აგრეთვე ნაკლის მქონე ქონების მიწოდებისათვის, ანუ იმ შემთხვევაში თუ ლიზინგის საგანი არის ნაკლის ქონე, ბუნებრივი არის ლიზინგის მიმღებს აქვს შესაბამისი ან კომპენსაციის მოთხოვნის უფლება, ან რა თქმა უნდა ლიზინგის საგნის, ასე ვთქვათ, შეცვლის ან შეკეთების მოთხოვნის უფლებები. მხარეები შეიძლება შეთანხმდნენ, რომ ლიზინგის მიმღება ლიზინგის გამცემისათვის პრეტენზიის წაყენებამდე უნდა მოითხოვოს დაკმაყოფილება ქონების მიმწოდებლისაგან, ხო? ანუ უშუალოდ იმ გამყიდველისაგან. მართალია, შეიძლება ხელშეკრულება ლიზინგის გამცემსა და გამყიდველს შორის იყოს დადებული, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ლიზინგის მიმღებს აქვს ისეთივე უფლებები, თითქოს თვითონ არის ლიზინგის საგნის შემძენი. ანუ უფლებები, რომ წაუყენოს მოთხოვნები გამყიდველ, ანუ წარმოებელ კომპანიას, რომელთანაც დაიდონ ასყიდობის ხელშეკრულება ლიზინგის გამცემსა და ამ კომპანიას შორის. ლიზინგის მიმღებს აქვს შემდეგი უფლებამოვალეობები. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ მას შეუძლია შეიძინოს ლიზინგის ხელშეკრულებიდან გამომდინარე თავისი უფლებები, მე პირს გადასცეს მხოლოდ, ანუ ესე ჩამოყალიბდეთ, რომ ლიზინგის ხელშეკრულების მიმღებს შეუძლია ლიზინგის ხელშეკრულებიდან გამომდინარე თავისი უფლებები მესამე პირს გადასცეს მხოლოდ ლიზინგის გამცემის წერილობითი თანხმობით, ხო? მიმღების მიერ ლიზინგის საგნის მიღების მომენტიდან მთელი პასუხისგებლობა ლიზინგის საგნის დაზიანებაზე ან დაღუპვაზე გადადის მიმღებზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ თავი დაიზღვეს ლიზინგის გამცემმა, ზუსტად როგორც თქვით, უნდა არსებობდეს კიდევ დაზღვევის ხელშეკრულება. და აი, მოდით ისე დავუბრუნდეთ ერთ სლაიდს, სადაც საუბრობდით შვილობილ კომპანიებზე, ხო? როგორც ხედავთ, სალიზიგო კომპანია როდესაც იღებს, ანუ იძენს გამყიდველისაგან, უბრალოდ სხვა სქემას დაუბრუნდეთ, შეიძლება უკეთ ჩანდეს, ხო? სალიზინგო კომპანია როდესაც დებს ნასყიდობის ხელშეკრულებას და შემდეგ გადამზიდველი აწვდის პროდუქცია სალიზინგო კომპანიას და თავი, ან თქვათ მაგალითად, აწვდის ლიზინგის მიმღებს, ასევე ბანკის ერთ-ერთი შვილობილი კომპანია არის ის კომპანია, რომელიც აზღვევს ლიზინგის საგანს. შესაბამისად, როგორც ხედავთ, რეალურად სარგებელს თუ ისევ და ისევ ჩაუღრმავდებით ლიზინგის ხელშეკრულების არს და იმ სქემებს, რომელიც სქემითაც მუშაობენ არამხოლოდ საქართველოში, ასევე ბუნებრივია სხვა ქვეყნებში, ხშირ შემთხვევაში ჯამურ სარგებელს, ასე ვთქვათ, ბუნებრივია ღებულობს ბანკი, ვინაიდან ბანკს დაარსებული აქვს სალიზინგო კომპანია და თავის მხრივ გარკვეული სადაზღვო შემთხვევის დადგომის დროს ასევე სადაზღვო კომპანია არის, რომელიც როგორც ღებულობს გარკვეულ შენატანებს ლიზინგის მიმღებისაგან, ისე ვთქვათ, თვითონ უნდა გაწიოს გარკვეული რისკები, ხომ? ანუ საერთო ჯამში ან ბანკი ღებულობს შესაბამის შემოსავალს, ან ბანკი იღებს შესაბამის რისკებზე პასუხისგებლობას. დაუბრუნდეთ, ასე ვთქვათ, ლიზინგის მიმღების უფლებებს და მოვალეობებს და აღნიშნოთ, რომ მიმღებს შეუძლია ასევე სასამართლოს შეიტანოს სარჩელი იმ ზიანის ანაზღაურებისათვის, რომელიც მას მიადგა გამცემის მიერ, მაგალითად საქართველოს კანონმდებლობის და ლიზინგის ხელშეკრულების პირობების დარღვევით ლიზინგის საგნის დაბრუნებისას თუნდაც. ამასთანავე მიმღებს არ აქვს უფლება მოითხოვოს თავის ფლობელობაში ლიზინგის საგნის აღდგენა. ლიზინგის მიმღებს აქვს შემდეგი უფლებები ლიზინგის საგნის გამყიდველის მიმართ. ეს არის აუცილებლად უნდა აღინიშნოს უფლება, რომ ლიზინგის საგნის გამყიდველის ყველა ვალდებულება განსაზღვრული, ასე ვთქვათ, გამცემსა და ლიზინგის საგნის გამყიდველს შორის დადებული ნასყიდობის ხელშეკრულებით
აგრეთვე ლიზინგის საგნის გამყიდველის მიერ გამცემისათვის მიცემული ყველა სახის გარანტია სრულდება მიმღების სასარგებლოდ, ისე თითქოს მიმღები იყოს ნასყიდობის ხელშეკრულების მხარე. ან ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ, თუ ესე იგი ლიზინგის ხელშეკრულებით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული, მაგრამ შეიძლება იყოს ისეთი სამართალდამღოვნებები გათვალისწინებული, რომლებიც გარკვეულად ზღუდავდნენ ლიზინგის მიმღების უფლებებს. გამცემი ლიზინგის საგნის გამყიდველთან დადებული ნასყიდობის ხელშეკრულების ასლს გადასცემს მიმღებს, ან სხვა ფორმით აცნობებს ხელშეკრულებით განსაზრული ვალდებულებებს, ან თქვათ გარანტიების შესახებ, მანამ სანამ მიმღები ვალდებული გახდება ლიზინგის ხელშეკრულებით განახორციელოს გარკვეული მოქმედებები. მნიშვნელოვანი არის, რომ ლიზინგის გამცემს უფლება აქვს განახორციელოს კონტროლი. და არის ესეთ სლაიდი, თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ ამ სლაიდს. კონტროლი თუნდაც თქვა ლიზინგის ხელშეკრულებისა და სხვა თანხლების ხელშეკრულების პირობების შესრულებაზე. მნიშვნელოვანი ასევე საკითხი, თქვენ ხედავთ რამოდენიმე ლოგო არის, ასე თქვა მოცემული ნიშანი, რომ ლიზინგის თუ როგორ უნდა გაიგოს მესამე პირემა იმის შესახებ, რომ თქვა კონკრეტული პირის სარგებლობაში არსებული მოწყობილობა, დანადგარები ან მანქანები, თუ ვისი საკუთრება. ბუნებრივია, ლიზინგის გამცემს აქვს უფლება გარკვეული ლოგოტიპებით აღჭურვოს, ან ლოგოტიპები იყოს დატანილი ლიზინგის საგანზე იმისათვის, რომ მესამე პირებისათვის იყოს თვალსაჩინო, თუ ის რომ ეს არის ლიზინგის ხელშეკრულების საგანი და ის რომ საკუთრების უფლება ლიზინგის ხელშეკრულების საგანზე არის ლიზინგის გამცემს აქვს ამ საგნებთან მიმართებაში საკუთრების უფლება. ხოლო ბუნებრივია, როდესაც თქვა ეს საკუთრების უფლება გადავა ლიზინგის მიმღებზე, ლიზინგის მიმღებს შეუძლია ასე თქვა ის დატანებული ფირნიშები მოხსნას ლიზინგის საგანს, და ბუნებრივია მესამე პირს აღარ ექნება, ანუ მესამე პირებს აღარ გაუჩნდებათ კითხვები, თუ რატომ აქვს ამა თუ იმ თქვა დანადგარს შესაბამისი ლოგოტიპი. აქვე მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ლიზინგის შესახებ მარეგულირებელი სპეციალური ნორმების გარდა, როგორც გითხარით, სამართალურ ურთიერთობებს არეგულირებს ასევე თქვა სპეციალური კანონმდებლობა. და ბუნებრივი არის, თუ არის გარკვეული კოლიზია, ამ შემთხვევაში გამოიყენება ის სპეციალური წესები, უფრო სწორედ ის ზოგადი წესები, რომლებიც ჩვენ გვაქვს სამოქალაქო კოდექსის ზოგად ნაწილში. და იმ შემთხვევაში, როდესაც აქვე აუცილებლად უნდა ითქვას, რომ თუ ლიზინგის შესახებ მარეგულირებელი ნორმები სრულად არ წყვეტენ ამა თუ იმ ურთიერთობას, გამოიყენება ის ნორმები, რომლებიც გამოიყენება იჯარის, ანუ ქირავნობის ხელშეკრულებასთან დაკავშირებული ურთიერთობების დროს. ანუ როგორც ხედავთ, ქირავნობასთან მიმართებაში არის წესები, რომლებიც გამოიყენება ასევე საიჯარო სამართლებრივი ურთიერთობებისთვის. თუ თქვათ, საიჯარო სამართლებრივი კონკრეტული ნორმები ამ წესებს არ წყვეტენ, უფრო სწორედ ამ ურთიერთობას არ წყვეტენ არსებითად. ამავდროულად, თუ ესე იგი გვაქვს სალიზინგო სამართლებრივი ურთიერთობები და არა გვაქვს შესაბამისი ნორმა, ასევე გამოიყენება ის ნორმები, რომლებიც არეგულირებენ ქირავნობის ხელშეკრულებას. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ქირავნობის ხელშეკრულების ნორმები ამ შემთხვევაში გვევლინება ეგრეთ წოდებულ ზოგად ნორმებად, როგორც საიჯარო სამართლებრივი ურთიერთობებთან მიმართებაში, ისე სალიზინგო სამართლებრივი ურთიერთობებთან მიმართებაში. და კიდევ ერთხელ გამეორდები, ესე გვაქვს ქირავნობის ხელშეკრულების მარეგულირებელი ნორმები და სპეციალური ნორმები საიჯარო სამართლებრივი ურთიერთობებთან მიმართებაში და სალიზინგო სამართლებრივი ურთიერთობებთან მიმართებაში. როგორც ასეთი, ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც მე მინდოდა მომეწონებინა ლიზინგის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. ჩვენ ბუნებრივია შევხვდებით ერთმანეთს აუდიტორიაში და გვექნება საშუალება უშუალოდ დეტალურად გავიაროთ ის კითხვები, რომლებიც თქვენ გაგიჩნდათ, და ამავდროულად შევადგინოთ, რა თქმა უნდა, ლიზინგის ხელშეკრულება და ვივარჯიშოთ ლიზინგის ხელშეკრულებების სპეციფიური პროექტების შედგენაში, რაც საერთოდ